საგულისხმო ფაქტი ის არის, რომ ამ სამი შესყიდვიდან ერთ-ერთი ახალციხის მუნიციპალიტეტის მერმა ირაკლი ლაზარაშვილმა გააფორმა თავისი ბავშვობის მეგობართან, კლასელთან და როგორც ვიცი, ეს ადამიანი მუშაობს ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიაში, ის გახლავთ ირაკლი ლაზარაშვილის პირადი მძღოლი, ირაკლი კაპანაძის ძმასთან, გიორგი კაპანაძესთან. აქედან გამომდინარე, ეს არის 46000 ლარის შესყიდვა. ეს არის დიდი შესყიდვა, არც მანამდე და არც შემდგომ გიორგი კაპანაძეს არ აქვს ახალციხის მერიასთან შესყიდვები და საერთოდ მას არც აქვს შესყიდვები. აქ როგორ გითხრათ, 46000 ლარზე კი არ არის ასე ვთქვათ აქცენტი დასასმელი, ზოგადად ტენდენციაზია ყურადღება გასამახვილებელი, თუ ვისთან აფორმებენ შესყიდვებს და როგორ მონაწილეობენ თვითმმართველობის წარმომადგენლებთან და ქართულ ოცნებასთან დაკავშირებული პირები სახელმწიფო შესყიდვებში.